პირველ რიგში ემოციურად ძალიან ძიმე სანახავი იყო ეს კადრები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთი ძვირი ადამიანი ვერ გაერკვია რა ხდებოდა მის ირგვლივ, რა სიტუაცია იყო, რატო სცემდნენ, რატო ძალადობდნენ მასე, საერთოდ ვერ ხდებოდა ამას. და მეორე მხრივ, ანუ პოლიცია როგორც მოძალადე და დამნაშავე ცოტა რთული აღსაქმელია. მოძალადე პოლიციელი ძალადობს არასრულწლოვან ბავშვზე, რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე, კერძოდ სმენის არ მქონე. მე როგორც სმენის არ მქონე ბავშვის მშობელმა აღშფოთებული დარჩი ამ ფაქტით, ამიტომ გამოიწვია ამ ფაქტმა ასეთი საპროტესტო აქციები, აქციები, რომლებიც დაიწყო თბილისში და გავრცელდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. ჩემთვის როგორც ადამიანისთვის ემოციურად ძალიან ძიმე საყურებელი იყო. ადამიანზე ძალადობა ის მიუღებელია ყოვლა და მით უმეტეს ეს როდესაც ხდება პოლიციელების მხრიდან. ადამიანები, რომლებიც იცავენ ჩვენ უფლებებს, არ უნდა არღვევდნენ ჩვენ უფლებებს, ასე რომ ვთქვათ. ძალიან ძიმე სანახავი იყო ეს ყველაფერი თან მაშინ, როდესაც დღისით, მზისით ამდენი ადამიანის თვალწინ ხდება ეს ყველაფერი და რეაგირების მოხდენა სამწუხაროდ დანარჩენ იქ მოძრავს საზოგადოებას ნაკლებად ჰქონდათ ან შესაძლებლობა, ან უბრალოდ სურვილი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. საშინელი ფაქტი იყო რეალურად, მე თავ შევიკავე ამ ფაქტის ტირაჟირებისგან, მხოლოდ პროტესტი გამოვავლინე, იმიტომ რომ ის არასდროს მიმაჩნია, ანუ წამდაუწამ ყველგან ეს ვიდეოებს, სადაც ადამიანს შეურაცხყოფენ. და ვთვლი რომ დაირღვა მე 14 და 15 მუხლები კონვენციის, იმიტომ რომ ამ ადამიანს არც სამართლიანი მართლმსაჯულების უფლება ჰქონდა და მას არა ადამიანურად მოეპყრნენ და აწამეს, არ წაუკითხეს დავშათ მისი უფლებები და მისი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, ანუ მიმართ იყო დამცინავი დამოკიდებულება და არასერიოზული. აი ესეთ უწყინარ სიტუაციაში რაღაც ადამიანის მიმართ პირდაპირ განახორციელო ძალადობა ისიც დამცინავი რაღაცა მიზეზით და კონტექსტით რომ შენ მას ალაპარაკებ, ეს არ ვიცი ათამაგად მეტად დანაშაული. ეს არის სისტემური დანაშაული, მე როგორც მშობელი, როგორც საქართველოს მოქალაქე ვთვლი და მსგავსი ფაქტები არ უნდა განმეორდეს. ეს უნდა იყოს, ეს პოლიციელები უნდა დაესაჯონ სამაგალითოდ, რომ შეშინდნენ სხვები და მსგავსი რამე ვეღარ გაბედონ. კიდევ ის უნდა აღვნიშნო, რომ ის მეორე პოლიციელი, რომელიც იქ იყო და რომელიც არ ჩაერია ამ სიტუაციაში, ისიც ძალიან მკაცრად უნდა დაესაჯოს ადამიანს, რომელსაც შეეძლო ეს სიტუაცია განემუხტა. სახელმწიფოს მიდგომა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიმართ, რომ აუცილებლად არის კიდევ უფრო მეტად პოზიტიურ ჭრილში შესაძლებელი, ეს მე მგონი არ არის ახალი ამბავი. აჭარაშის მოხდა არ დავასახელებ სოფელს, ისეთი ფაქტი, როდესაც სმენის არ მქონის, რომელმაც ჟესტური ენაც არ იცოდა, ოჯახის წევრების გარეშე ჩამოართვეს ჩვენება, იმიტომ რომ მეზობელმა უჩივლა და იმ ჩვენებაზე ხელის მომწერი იყო ის მეზობელი, რომელმაც უჩივლა. ბოლო პერიოდში გახშირდა უკვე ინტერვიუების სიუჟეტები ადამიანებს ხვდა, რომ აი პოლიციის შენობებში ძალადობენ ვიღაცა ვიღაცა ფიზიკურად გაუსწორდნენ იმის გამო, რომ რაღაცა თქვათ ვერათქმევინეს ან არათქმევინეს ან ასე შემდეგ, ხო? ეს სისტემურ დანაშაულს მიუთითებს და ერთი და ორი პოლიციელის უმკაცრესი დასჭირ თუნდაც, მე მგონია რომ ვერ მოაგვარებს ამ სისტემურ პრობლემას. ჭირდება სისტემური მიდგომა, რეფორმები და მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის საკითხებში ხაზგასმა იმისა, რომ როგორი ეთიკური ნორმების დაცვა უნდა მოხდეს მათთან მიმართებაში. პოლიციაში უნდა ჩატარდეს რეფორმები და ეს სისტემა უნდა შეიცვალოს. ესე არ შეიძლება მხოლოდ ერთი და ორი პოლიციელი დაჯდეს, ეს სისტემა არ დაეშლება, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ ძალიან ბევრი ფაქტები ხდება. ეს ფაქტი საბედნიეროდ ერთმა მოქალაქემ გადაიღო და აჩვენა ეს ტელევიზიის საშუალებით, მაგრამ ისეთი ბევრი ფაქტებიც გაგვიგია, რომელიც ჩვენებად სამწუხაროდ ვერ ხდება და არც ფიქსირდება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. ნამდვილად უნდა უფრო მეტი ინფორმაცია მიეწოდოს პოლიციელებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებზე, დარღვევის ფორმებზე, უნდა იყვნენ ისინი ინფორმირებული, იმიტომ რომ ხშირად მათ პირად გამოცდილებას ეყრნობა თუ ის როგორ მოიქცევიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა. განსაკუთრებით სმენის არ მქონეები არიან მოწყვადი ჯგუფი, იმიტომ რომ ჟესტურ ენაზე ამ ადამიანებთან კომუნიკაციის დამყარება, თარჯიმნების ისეთ ძალიან ცოტა თარჯიმანი ყავს საქართველოში, სხვას არავის არ შეუძლია. ამიტომ ყველა უწყებას, ვისაც უწევს მოქალაქეებთან ურთიერთობა, ფიქრობ, რომ სახელმწიფომ უნდა დაავალდებულოს, რომ ჟესტური ენა მინიმუმ საკომუნიკაციო დონეზე აუცილებლად უნდა ისწავლონ.